გამოშვებაში უცხოეთის ახალი ამბები ზრუა რუსეთში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. Krasnodar არის რეგიონში მოულოდნელად მოვარდნილ წყალ 70-ზე მეტი ადამიანი ამსხვერპლა. Დატბორილია საპორტო ქალაქი ნოვორასის კირის გამოც ტანკერებისთვის შეწყვეტილია ნავთობის მიწოდება. წყალდიდობამ ავტომაგისტრალებზე ტოლდის ჩამოშლა გამოიწვია, რამდენიმე ავტომობილი მეწყერმა მოიყოლა. Სტიქის შედეგად რეგიონში 13000-ზე მეტი ადამიანი დაზარალდა. Სამაშველო ოპერაციაში 1000-ზე მეტი მაშველია ჩართული. ყველაზე რთული სიტუაცია კრიმსკშია, სახლების ერთი მესამედი წყალშია. Სამაშველო ოპერაციაში 25 მანქანა არის ჩართული. მინისტრის გადაწყვეტილებით რეგიონში 2 თვითმფრინავი და 3 ვერტმფრენი გაიგზავნება. ჩვენ ყველაფერი დავკარგეთ, ავტომობილი წყლით დაიფარა, რაც კი ქონდა ყველაფერი წყალმა წაიღო, შოკში ვარ. Სამი ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა ჩრდილოეთ ლიბანში სირიის საარტილერიო იერიშის შედეგად. ოპოზიციის წევრები ლიბანში გადასვლას ცდილობდნენ, რა დროსაც ასადის არმია მეზობელი ქვეყანა დაბომბა. იერიშის შედეგად დაზიანდა რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. ლიბანზე თავდასხმა დაგმო ოფიციალურმა ბეირუთმა პრემიერ-მინისტრის განცხადებით. ინციდენტის გამო ლიბანი შეიძლება კონფლიქტში ჩათრეული აღმოჩნდეს. Საპრალამენტო არჩევნები ლიბიაში ძალადობის ფონზე ტარდება. ქალაქ ბენღაზში ადგილობრივი მთავრობით უკმაყოფილო ადამიანების საარჩევნო უბანს თავს დაესხნენ და ასეულობით ბიულეტინი დაწვეს. კადაფის რეჟიმის შეცვლის შემდეგ ნავთობით მდიდარ ბენღაზის რეგიონში მოსახლეობის ნაწილი ავტონომიას ითხოვს. რეგიონში არეულობა რამდენიმე თვე გრძელდება. ეგრეთ წოდებული ფედერალისტების ჯგუფი თავს დაგვესხა, მაგრამ ადგილობრივებმა იარაღით წინააღმდეგობა გაუწიეს. თავდამსხმელები იძულებულები გახდნენ გაქცეული. 6 ადამიანი დაშავდა ესპანეთში, ქალაქ პამპლონაში, სან-ფერმინის დღესასწაულზე კორიდაზე ხარების ბრძოლის საყურებლად ქუჩებში ათასობით ადამიანი შეირდება. ტრადიციულად ფესტივალის წინ ხარები ქალაქის ვიწრო ქუჩებში გამოყავთ, რა დროსაც ადამიანები ცხოველებთან ახლოს მისვლას ცდილობენ. კორიდა პამპლონაში 7 დღე გრძელდება ეკონომიკური კრიზისის გამო, წელს ფესტივალის დაფინანსება შეამცირეს. მაშველებმა ჩინეთში პატარა ბიჭუნა გადაარჩინეს, რომელსაც რესტორნის კარებში ხელი მოჰყვა. შემთხვევა ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში, ქალაქ ბოჰუში მოხდა. პატარა ბიჭუნა დედასთან ერთად რესტორნიდან გამოდიოდა, რა დროსაც ხელი შუშის მოძრავ კარებში ჩაყო. ბავშვის დასათავისუფლებლად მაშველებს რამდენიმე წუთი დასჭირდათ. ბიჭუნა მცირე ტრავმა მიიღო და საავადმყოფოში გადაიყვანეს.